პლენარული სხდომა იწყება, რომელზეც დეპუტატები რამდენიმე საკითხზე იმსჯელებენ ერთ-ერთი თემა. სიცხის სამართლის კოდექსში შესატანი ცვლილებებია. ვარიანტს, რომელსაც ეთანხმება უმრავლესობა, ეწინააღმდეგებიან რესპუბლიკელები. უფრო კონკრეტულად, რა შენიშნები აქვთ რესპუბლიკური პარტიის წევრებს ცვლილებებთან დაკავშირებით? სოფო მაკაცარია კონტაქტზე ქუთაისიდან. გისმენთ, სოფო. Უფრო კონკრეტულად შენიშნები აქვს იურიდიულ კომიტეტს, სადაც წარმოდგენილები არიან უმრავლესობით რესპუბლიკური პარტიის წევრები, როგორც ისინი ჩვენთან საუბარში ამბობენ, ახალი ნორმების მიხედვით, ახალი კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში, ახალი წესების მიხედვით, მოწმის იძულებით დაკითხვის დროს მის დაკითხვას არ ესწრება დასვის მხარე, რაც მათი თქმით დაუშვებელია. ასევე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს შენიშნები აქვთ საპირისპირო ჩვენებების მიმცემი მოწმეების შესახებ ახალი ნორმების დაწესებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ საპირისპირო ჩვენების მიცემის გამო მოწმე სისხლის სამართლის პასუხისგებაში არ უნდა მიეცეს ყველა შემთხვევაში და უნდა დაწესდეს გარკვეული შეზღუდვები და რეგულაციები ამასთან დაკავშირებით. თუ ეს შენიშნები არ იქნება გაზიარებული ინიციატორის მიერ, ფრაქცია რესპუბლიკელები ამ ფორმით ამ ინიციატივას არ დაუჭერენ მხარს. ამიტომ ჩვენ სესიაზე ველოდებით მომხსენებლისგან, რამდენად გაითვალისწინებს იურიდიული კომიტეტის შენიშნებს საქართველოს მთავრობა. ვფიქრობ, რომ ჩვენი შენიშნები არის გონივრული და აბსოლუტურ ვარაუდი გვაქვს იმის, რომ შენიშნები უნდა გაითვალისწინოს. ჩვენ შემოგვაქვს წესი, რომელიც მთლიანად ინარჩუნებს მოწმის გამოკითხვის ნებაყოფლობითობას, ანუ გამოძიებას, გამოძიების მხრიდან მოწმისთვის მიმართვის შემთხვევაში მოწმის თანხმობა აუცილებელი, იმისათვის, რომ ამ გამომძიებელს მიაწოდოს ინფორმაცია,